როცა გაჩნდა აზრი, რომ უნდა მელაპარაკა თქვენ არხში და რაღაც თემა მომეძებნა, ვიფიქრე, რა თქმა უნდა ვფიქრობდი რა თემაზე მელაპარაკა და მომცა ბიძგი და საბაბი ერთმა გადაცემამ, რომელიც იყო ცნობილ ფრანგ რეჟისორზე, ვლადიმერ კოსმაზე, რომელიც დიდი ხანია უკვე პარიზში ცხოვრობს და რომელმაც თქვა, რომ აი ამდენი ხანია ვცხოვრობ პარიზში და ფრანგი ვერ გავხდი. წარმოშობით რუმინელია ეს კოსმა. რუმინეთში ჩავედი და იქაც არ მცნეს რუმინელად. და როგორ ჩანს, ჩემი სამშობლო არის სცენა, სადაც ვდგავარ და ორკესტრს დირიჟორობ. რა თქმა უნდა, ორკესტრს, რომელიც მის მუსიკას ასრულებს. აიცით, ადამიანი როდესაც თავის ეთნიკურ სამშობლოში ცხოვრობს, მას მაინც შემოქმედს აუცილებლად აქვს აი ასეთი სამშობლო, ასეთი მოგონილი სამშობლო, სადაც სულს იბრუნებს, სადაც ის სხვა ადამიანია, სადაც ყოფა როგორიც არ უნდა იყოს, გინდა მძიმე, გინდა ნორმალური და მსუბუქი შედარებით, მაინც ვერ შეეხება, იმიტომ რომ რეალობისგან ხანდისხან გაცლა შემოქმედისთვის აუცილებელია. ფრანგებმა დაარქვეს თავის დროზე ძალიან ზუსტი და მორგებული სახელი სპილოს ძვლის კოშკი, მაგრამ ახლა ცოტა მაღალფარდოვნა ჟღერს. ყოველ შემთხვევაში აზრი არ შეცვლილა. ახლა ქვეყანას სამშობლო არის საკმაოდ ისეთი პლასტიკური თუ ელასტიური ცნება. ის ხან იზრდება, ხან ვიწროვდება. აი ქვეყანა სამშობლო შეიძლება დავიწროვდეს პატარა სამშობლომდე, ანუ ქალაქამდე, ქუჩამდე, სახლამდე და იმ სახლის წინ თუ კიდე ხეც დგას, რაღაც უფრო დაცულად გძნობ თავს, იმიტომ რომ ზოგჯერ სახლი, რომელიც უნდა იყოს შენი ციხე სიმაგრე, როგორც ამბობენ, ძალიან ამ ბოლო დროს კი არა, მე მგონი ყოველთვის იქცევა გამჭვირვალე სუბსტანცია და შენ სამიზნედ. შეიძლება კი ვერ მოკლან, მაგრამ რაღაცა მოსვენებას, სიმყუდროვეს დაგირღვევენ. ყოველ ნერვის ბოლოში შეიძლება ობობა შეგითხსან და ის შიში გაგიჩნდეს, რომ აი შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სტრიქონი, რომ სხვა სამშობლო არ გამაჩნია, რომ ეს თოვლია ჩემი სამშობლო, წაგართვან, ან ჩემ სამშობლოში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები. ერთი პოეტი ამბობდა, რომ ფილოსოფოსმა თქვა, რომ ჭეშმარიტება მირჩევნია სამშობლოსო და გაკიცხეს და კი უსამართლოდ საკმაოდ, მაგრამ არ მიიღო ხალხმა. მაგრამ გალაქტიონმა თქვა, რომ თოვლია ჩემი სამშობლო და გალაქტიონად დარჩა და მაინც უყვარდა ყველას. როგორ ჩანს, ადამიანი, რომელსაც შეიძლება ძალიან დიდი შეხებაც არ აქვს პოეზიასთან, აი რაღაც შინაგანი ალღოთი, რაღაც მეექვსე გრძნობით ხდება, რომ არსებობს ასეთი სამშობლო. აი თუ შეასწარი, როგორც არ უნდა მძიმე ყოფა ქონდეს, ჩათვალე, რომ უკვე თავისუფალი ხარ, თავისუფალი ადამიანი ხარ, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ თავისუფლებაზე, ეხლა ხომ თავისუფლებაზე, იდენტობაზე უამრავი ლაპარაკია, მაგრამ რაღაც ეს გარეგანი თავისუფლება, თავზე მოხვეული თავისუფლება არ არსებობს, იმიტომ რომ თუ არ გამოდევნე შენი არსებიდან წვეთ-წვეთად მონა ყოველას არსებაშია და ის ან უნდა დაიტოვო, ან უნდა გამოდევნო დიდი წვალებით. სხვანაირად თავისუფალი ვერ იქნები. შემოქმედი უფრო თავისუფალია ალბათ ვიდრე არაშემოქმედი ადამიანი და როდესაც აი ამ თავის მოგონილ სამშობლოში, რომელიც შეიძლება ну хайресი რომელიღაც საფეხურზე ხატოს, ან ქვიშაზე, ან წყალზე, მაგრამ ძალიან ნიფთიერი იყოს შენთვის, ნამდვილი იყოს და იქ თუ შეაღწია, მე მორჩა უკვე კარგად გძნობ თავს. იქიდან ყველა ჭეშმარიტება, ყველაფერი, რასაც შენ იტყვი, რაღაც ჭეშმარიტებად აღიქმება. აი მაგალითად შეიძლება დამშვიდო ადამიანი, რომელიც გიყვარს, მე ყაჩაღებმა მომკლეს არაგზე, შენ ჩემ სიკვდილში არ გიდევს ბრალი, ან კიდევ უფრო მეტი შევიშროფ ცრემსა, ჭირთმანელებელს, გულსა დავიწვავ და სანაცრებელს და ჩემსა ფერფლსა ვითა საკმეველს შევწირავ სატრფოს, ჩემსა სალოცველს. აი აქედან რომ გამოდიხარ, აქ არ ფიქრობ ცუდ ეკოლოგიაზე, იმაზე რომ შეიძლება ომი იყოს, იმაზე რომ ცხოვრება მძიმეა ვთქვა და ძნელი,
ყველა ყოველგვარი ყოფა და განსაკუთრებით შენთვის შემოქმედისთვის, როდესაც კანი გაგიცვდა ამ ყოფასთან ურთიერთობით და პირდაპირ სისხლით ეხების სამყაროს, ეს არაფერი არ არსებობს. მაგრამ გამოდიხარ და თავზე გემხობა. მაგრამ იქიდან შელოცვასავით მოყვება, ვთქვათ, აი ია, ია, აი, ან რომელიმე ლექსის ტრიქონი, ან ლურჯი საღებავი ცხენებისთვის და უდაბნოსთვის, რომელსაც მაინც კათარზისამდე მიყავხა, რომელიც შენი უნივთო ბუნაგია, თუ შეიძლება ასე ითქვას. შემიძლია ამ თემაზე გალაქტიონისადმი მიძღვნილი პატარა ლექსი წავიკითხოთ. აი ზუსტად იმ თოვლის სამშობლოზეა ლაპარაკი. შემიშვი თოვლის სამშობლოში, გემუდარები, სადაც მზე არის ლურჯი თოში, ვერცხლის ზარები, სადაც შენახარ ღვთის ზამთარი და არა ლოთი, უსასრულობას რომ ამთავრებ თვალების ძროთი, ალბათ ამასაც გაყიდიან, რომ მისცე ნება, ბავშსა ზეცაში რომ კიდია მიმოზის თმებით, ეს პალტო ოფლით გაზინთული თმა ქერტლიანი, გინდათ გიჟის და ღვთის სინთეზი მრავალწლიანი, რა თავში იხლით მეტაფორას განსაკუთრებით, გინახავთ სისხლი გადმოხრილი ფანჯრის კუთხიდან, ამ კუთხეს კიდევ იდაყვებით, რომ ივახმარო, სევდის კიდეზე გაშენდება ჩემი სამყარო, შენ შემიყვანე მის სიღრმეში ქარების მხრიდან და ცოტა მაინც შემიყვარე იმ შენი ციდან. Thank you.